ეს არის ევრონიუს ჯორჯია და ამბები ამ საღამოს. Მადლობა რომ გვიყურებთ. ახლა კი მოკლედიმ სიახლეებზე, რომელზეც გესაუბრებით გამოშვების ამ ნაწილში. Შეხვედრა მთავრობის ადმინისტრაციაში. Რაზე იმსჯელეს საქართველოს პრემიერ-მინისტრმა და სამედიცინო კლინიკების ხელმძღვანელებმა. Როგორ ეფუძვის ევროპა კორონავირუსის გავრცელებას შობის დღესასწაულის წინ. Germany's top gender ministry's tweet, Eurocapture coronavirus vaccines, was the same decamber stamp. America's Sarchem, no collegium opizia uratan, it's a Joe Biden's gambar joba. Საქართველოს პრემიერ-მინისტრი პანდემიის მართვაში ჩართული კლინიკების ხელმძღვანელებს შეხვდა, სადაც განიხილეს ქვეყანაში არსებული ეპიდემიოლოგიური მდგომარეობა. ისაუბრეს მთავრობის მიერ შედგენილ შეზღუდვების ორთვიანი გეგმის ეფექტიანობასა და ჰოსპიტალურ სექტორში არსებულ მდგომარეობაზე. ასევე შეხვედრის მონაწილეებმა ახალი წლის დღეებში შეზღუდვების მოხსნასთან დაკავშირებით აზრები შეაჯერეს. Ყოველი ახალი შეხვედრის ყოველი პრობლემა ოპერატიულად წდება და ამ შეხვედრებმა გამოიღო ის შედეგი, რომ COVID-ის გავრცელების სისწრაფის შეჩერება ოპერატიულად შეძლეთ ეს მიმჯნელეთ შეზღუდვების დაწესების შემდგომ განვითარებულ მოვლენებზე. ფაქტია, რომ გავრცელების დონე არის შემცირებული, მაგრამ ეს ამან არ უნდა მოგვცეს ჩვენ მოდინების საშუალება, რომ გავრცელება ჯერ კიდევ ძალიან მაღალია. მე ვიტყობთ, რომ ეს პროცესი იქნება შენარჩუნებული და რაოდენობის ზრდა არ იქნება მიბმული იგივე თქვა შეზღუდვების მოხსნასთან დაკავშირებით. გარკვეული შეზღუდვების შემსუბუქება ალბათ წინა საახალწლო დღეებში შესაძლოა, რომ მაგრამ სრული თავისუფლება როგორც ასეთი გაზრდის ისე ინფიცირებული მის რაოდენობას და ბერმა დამიჭირა მხარი, ბერმა კოლეგამ დამიჭირა მხარი, რომ კარგი იქნება ეს შეზღუდვას თუ არ მოხსნით. პატარა სტაბილიზაცია, რომელსაც ჩვენ ამ დღეებში ხედავთ, არის ცალსახად შეზღუდვების შედეგი. ანუ პირდაპირ დაკავშირებულია მობილობის რეგულირებასთან, ნამდვილად რა თქმა უნდა ჰოსპიტალური სექტორი, რომელიც უკიდურესად გადაგლილია ბოლო პერიოდის მოვლენებით, რა თქმა უნდა მაქსიმალურად დაინტერესებულია იმით, რომ ეს სიტუაცია შენარჩუნდეს. ახლა კი გავიგოთ, როგორია კორონავირუსის გავრცელების სტატისტიკა საქართველოში. ქვეყანაში ბოლო 24 საათში სულ ჩატარდა 20000-ზე მეტი ტესტი და გამოვლინდა 3800-ზე მეტი COVID ინფიცირებული. შემთხვევათა უმეტესობა გამოვლინდა თბილისში, იმერეთსა და სამეგრელო ზემოსვანეთში. თებერვლიდან საქართველოში კორონავირუსით ინფიცირების პირველი ფაქტი დადასტურდა, სულ აღრიცხულია 194900 შემთხვევა. Ახლა კი კიდევ ერთ მედიკოს გაგაცნობთ, რომელიც პანდემიის რთულ დროს პაციენტების ჯანმრთელობისთვის იბრძვის. ამჯერად ევრონიუს ჯორჯიას რეპორტაჟის გმირია 36 წლის ექიმი ლევან ბესელია. ის ორ ფრონტზე იბრძვის, რადგან კლინიკაში, სადაც ის კრიტიკულ დეპარტამენტს ხელმძღვანელობს, COVID ინფიცირებულებსაც ჭირდება დახმარება და ისეთ პაციენტებსაც, რომელთაც კორონავირუსი არ აქვთ. ლევან ბესელია კორონავირუსი თავადაც დაინფიცირდა, თუმცა როგორც ამბობს, ამ დროსაც სხვებს მკურნალობდა და პაციენტის როლში არც ერთი წამით არ ყოფილა. ძალიან რთულია ერთი დღის აღწერა, იმიტომ რომ არც ვიცი სად იწყება დღე, სად მთავრდება დღე. არის შემთხვევები, როცა კვირების განმავლობაში ვერ ვახერხებ გასვლას კლინიკიდან. COVID რეანიმაციაში ხშირია, არა მარტო COVID რეანიმაციაში, ზოგადად რეანიმაციაში გარდაცვალების ფაქტები, ამას უყურებს პაციენტი, იცის რომ იგივე დიაგნოზი აქვს თვითონაც და რისკ ჯგუფში ამ ყოლაფრის შესაბამისად ფსიქოლოგიური მხარდაჭერა პაციენტისთვის ძალიან მნიშვნელოვანია. შეიძლება ისმის, რომ ექიმები არიან გმირები და მე ვიტყვი, რომ არა, გმირი ნამდვილად არა ვარ, ვარ ექიმი უბრალოდ. ეს ჩემი ცხოვრებაა, მე ასე ცხოვრობ და არაფერს გმირულს არ ვაკეთებ. ფიქრობ, რომ პანდემია აუცილებლად დასრულდება. მსოფლიო მოწმეა უამრავი პანდემიის და ყველა პანდემია დასრულდა. არც ერთი პანდემია არ დარჩენილა, ყველას თავის დროზე უწევს დასასრული, ისევე როგორც ყველაფერს ამ ცხოვრებაში. კრიტიკული მედიცინის დეპარტამენტის ხელმძღვანელი ლევან ბესელია.
ახლა კი გავიგოთ რა ხდება ამ კუთხით საქართველოს ფარგლებს გარეთ. საშობაოდ ევროპის ქვეყნებში კორონავირუსის გავრცელების პრევენციის მიზნით კვლავ მკაცრდება შეზღუდვები. მაგალითად, ნიდერლანდებში კარანტინი უკვე მეხუთედ გამოცხადდა. იტალიაში კი პესიმისტური მოლოდინი აქვთ იმის შესახებ, რომ საშობაოდ ვირუსის გავრცელების მაჩვენებელი გაიზრდება და ქვეყანა კვლავ წითელ ზონაში გადაინაცვლებს. Ნიდერლანდებში შობის წინ ქვეყნის მასშტაბით მეხუთედ გამოცხადდა კარანტინი. პრემიერ-მინისტრმა მარკ რუტმა განაცხადა, რომ სკოლები, ნაკლებად მნიშვნელოვანი მაღაზიები, მუზეუმები და სპორტ დარბაზები 19 იანვრამდე დაიხურება. ნიდერლანდების მსგავსად იტალია კორონავირუსის წინააღმდეგ საბრძოლველად ახალ შეზღუდვებს აწესებს. მედიის თქმით, საშობაო არდადეგების გამო იტალიამ შესაძლოა ვირუსის მაჩვენებლი წითელ ზონაში გადაინაცვლოს. Vaccino Day, cioè una giornata in cui ინგლისიც ამ ტენდენციას მიხვდება. ლონდონი და რამდენიმე ქალაქი შობას მკაცრი შეზღუდვების ფონზე შეხვდება. ახალი შეზღუდვები ძალაში 4 შაბათ შევა. ქვეყნის სამხრეთ-აღმოსავლეთ ნაწილში შემთხვევები მკვეთრად იზრდება. სოციალური შეკრებები დასაშვებია მხოლოდ ღია სივრცეებში, რესტორნები კი კიდევ ერთხელ დაიხურება. დიდი ბრიტანეთის ჯანდაცვის მინისტრის მეთ ჰენკოკის თქმით, ზოგიერთ ადგილას კორონავირუსის ინფიცირების მაჩვენებელი ყოველ კვირას ორჯერ იზრდება. მან ასევე განაცხადა, რომ მთავრობა ვირუსის ახალი სახეობისთვისაც იღებს ზომებს. ჩვენ აღმოაჩინეთ ვირუსის ახალი ტიპი, რომელიც შესაძლოა უფრო სწრაფად ვრცელდებოდეს ზოგიერთ რეგიონში. ჯერჯერობით მას ისე ვერძვით, როგორც ძველ ვირუსს. ვაქცინაცია უკვე ქვეყნის სხვადასხვა ადგილას დაწყებულია, მათ შორის შოტლანდიის 50 თავშესაფრებში. დახმარებას მალე მივიღებთ, მაგრამ საბოლოო შედეგამდე მაინც შორს ვართ. Help is on its way, but we're not there yet. ფინეთმა და ნორვეგიამ შვედეთს სამედიცინო დახმარება შესთავაზეს, რადგან შვედეთში ინტენსიური თერაპიის განყოფილებაში დატვირთვამ ამ კვირაში 99%-ს მიაღწია. მედიკოსებში დაძაბულობაა, ყოველ თვე 500-მდე სპეციალისტი ტოვებს სამსახურს. გამოსვლებია პარიზში, რესტორნებისა და სასტუმროების დახურვასთან დაკავშირებით ეს დაწესებულებები 20 იანვრამდე არ გაიხსნება. სამშაბათ საფრანგეთში დიდეის აღნიშნავენ, ამ დღეს ქვეყანაში კარანტინი იხსნება. ღამით დაწესდება კომენდანტის საათი და მოგზაურობა ისევ შესაძლებელი იქნება. ასევე მასობრივი ტესტირება მიმდინარეობს საფრანგეთის რამდენიმე ქალაქში. ვარაუდობენ, რომ ტესტირება დროთა განმავლობაში გაფართოვდება. ამერიკასა და კანადაში ვაქცინაცია დაიწყო. შტატების 150 საავადმყოფო ფაიზერისა და ბიოენტეკის მილიონობით ვაქცინას მიიღებს. კანადას თვის ბოლომდე 250,000-მდე დოზით მოამარაგებენ. ქვეყანაში იმედი აქვთ, რომ ცხოვრების ჩვეულ რიტმს მალე დაუბრუნდებიან. ამერიკის შეერთებულ შტატებში მასობრივი იმუნიზაციის კამპანია დაიწყო. ქვეყნის 150 საავადმყოფო ფაიზერისა და ბიოენტეკის მილიონობით ვაქცინას იღებს. მაშინ, როდესაც შეერთებულ შტატებში სიკვდილიანობის მაჩვენებელმა 300,000 გადააჭარბა. პრეზიდენტი დონალდ ტრამპი ვაქცინაციის პროგრამას ტვიტერზე გამოეხმაურა. გამოჩნდა პირველი ვაქცინა. გილოცავ ამერიკა, გილოცავ მსოფლიო. ქვეყანას იმედი აქვს, რომ აპრილის შუა რიცხვამდე 100 მილიონამდე მოსახლე აიცრება. პარალელურად კი შეერთებულ შტატებში კორონავირუსით კიდევ უფრო მეტი ადამიანი ინფიცირდება. ნოემბრის შემდეგ სიკვდილიანობის მაჩვენებელი მკვეთრად გაიზარდა. შეერთებულ შტატებთან ერთად კანადამაც დაიწყო ვაქცინაციის პროგრამა, რომელიც პირველ რიგში ფრონტის წინა ხაზზე მყოფთ დაეხმარება. კანადა ამერიკასა და ბაჰრეინის შემდეგ მესამე ქვეყანაა, რომელმაც ფაიზერის ვაქცინა დაამტკიცა. It's fantastic because we can hopefully get rid of ჩემი აზრით ეს ფანტასტიკურია, რადგან იმედი გვაქვს, რომ თავიდან ავიცილებთ კორონავირუსს, ან შევამცირებთ მის ეფექტს და დაუბრუნდებით ადრინდელ ცხოვრებას. თვის ბოლოს კანადა 259,000 ვაქცინის დოზას მიიღებს. დიდ ბრიტანეთში უკვე დაიწყო ვაქცინაცია, თუმცა ევროპული ქვეყნები თავს იკავებენ. გერმანიის ჯანდაცვის მინისტრის ინფორმაციით შესაძლოა ერთ კვირაში უკვე ევროკავშირშიც დამტკიცდეს ფაიზერისა და ბიოენტეკის ვაქცინა. დათო კეკენაძე მოგვიყვება უფრო მეტ დეტალს ამის შესახებ. დათო, გისმენთ. საფალავად ამბულად გერმანიის ჯანდაცვის მინისტრმა ინს შპანმა დღეს განაცხადა, რომ სავარაუდოდ ვაქცინაცია გერმანიაში დაიწყება 23 დეკემბერს. მან თქვა, რომ ეს არის სწორედ ის დღე, როდესაც დაამტკიცებს ევროპის მედიკამენტების სააგენტო ფაიზერის ვაქცინას. მისი თქმით, მათი მიზანია, რომ წელსვე მოესწროს ადამიანების ვაქცინაცია. ის ამბობს, მაგალითად, რომ
გერმანიაში 450-მდე სპეციალური პუნქტია შექმნილი ვაქცინაციისთვის და ის ამბობს რომ ასევე გადამზადებულია 10,000-მდე ექიმი რომელიც ამ პროცესში ჩაერთვება. ცნობისთვის ამ ვაქცინის გამოყენება უკვე დაიწყო შეერთებულ შტატებში, კანადაში, გაერთიანებულ სამეფოში, თუმცა ევროკავშირის წევრ ქვეყნებს არ აქვთ ვაქცინის გამოყენების უფლება მანამ სანამ ამას არ დაამტკიცებს ევროპის მედიკამენტების სააგენტო. ვაქცინების საკითხზე კიდევ ერთი სიახლე ის არის რომ ამერიკის საკვებისა და მედიკამენტების ადმინისტრაცია განაცხადა რომ უკვე მეორე კომპანიის მოდერნას ვაქცინა არის 94%-ით ეფექტიანი და უსაფრთხო და სავარაუდოდ ამას მალევე მოჰყვება მოდერნას ვაქცინის დამტკიცება. ცნობისთვის სწორედ ასეთი განცხადება გააკეთა FDA-მ ფაიზერის ვაქცინის დამტკიცებამდეც და შემდეგ მალევე მოჰყვა ამას უკვე ფაიზერით ვაქცინაციის დაწყება. ცნობისთვის მოდერნას ვაქცინა ფაიზერისგან განსხვავდება იმით რომ მისი შენახვა არა -70°C, არამედ -20°C-ეც არის შესაძლებელი, რაც ჩვეულებრივი საყინულის ტემპერატურა და ეს ბევრად აადვილებს მის გადაადგილებას და ტრანსპორტირებას. ასევე მოდერნასაც აქვს შეტანილი ევროპის მედიკამენტების სააგენტოში განცხადება მისი დამტკიცების თაობაზე და მას შემდეგ, რაც 23 დეკემბერს სავარაუდოდ ფაიზერის ვაქცინა დამტკიცდება, ამის შემდეგ ალბათ დიდი ალბათობით უკვე მოდერნა გახდება შემდეგი კომპანია, რომლის ვაქცინაც ჩაეშვება ევროკავშირის ქვეყნებში გამოსაყენებლად. მადლობა, ეს იყო დათო კეკენაძე, რომელიც გვაწვდიდა უახლეს ინფორმაციას ვაქცინების შესახებ. არ გადართოთ, რამდენიმე წუთში დაგიბრუნდებით ეთერში დღის მნიშვნელოვანი სიახლეებით. ევრონიუს ჯორჯია და ამბები ამ საღამოს ეთერში უბრუნდებით. რუსეთის საგარეო საქმეთა მინისტრი სერგეი ლავროვი ამერიკის შეერთებულ შტატებს თურქეთისთვის სანქციების დაწესების გამო აკრიტიკებს. სახელმწიფო დეპარტამენტში 14 დეკემბერს განაცხადეს, რომ თურქეთის თავდაცვის უწყებას რუსეთიდან ეს 400 ტიპის საჰაერო სარაკეტო სისტემის შეძენისთვის სანქციები დაუწესდება. ეს პირველი შემთხვევაა, როდესაც ნატოს ერთი მოკავშირე მეორე მოკავშირეს სანქციებს უწესებს. გადაწყვეტილება გააკრიტიკეს ანკარაშიც. სერგეი ლავროვი მაგე მას არა ლეგიტიმური უწოდა. Я думаю про то, что США вводит санкции. ახალი ამბავი არ არის, რომ ამერიკის შეერთებული შტატები თურქეთს სანქციებს უწესებს ეს 400 სისტემების შესყიდვის გამო. ამის შესახებ შტატებში უკვე წელიწადზე მეტია, რაც საუბრობენ. ამიტომ ეს ჩვენთვის სურპრიზი არ ყოფილა. ეს ნაბიჯი გახლავთ ამერიკის ქედმაღლური დამოკიდებულების კიდევ ერთი გამოვლინება და მაგალითი იმ ცალმხრივი არალეგიტიმური და იძულების პოლიტიკისა, რასაც შეერთებული შტატები უკვე მრავალი ათწლეულია მთელი მსოფლიოს მიმართ იყენებს. ვაშინგტონისგან განსხვავებით თურქეთისთვის სანქციების დაწესებაზე ვერ თანხმდებიან ბრიუსელში. ევროკავშირის სამი ძე ლიდერებმა კიდევ ერთხელ გადადეს მკაცრი ზომების მიღება ანკარის მიმართ, თუმცა ამჯერად საქმე ეს 400-ს არ ეხება. ბრიუსელში ანკარას აღმოსავლეთ ხმელთაშუა ზღვაში მიმდინარე პროცესების გამო აკრიტიკებენ. კიდევ ერთი სამიტი, კიდევ ერთი გაფრთხილება ერდოღანს, თუმცა ისევ სანქციების გარეშე. ევროკავშირის ლიდერები კვლავ შეთანხმდნენ იმ ზომებზე, რომლებიც თურქეთის მიმართ უნდა გამოიყენონ ამ ქვეყნის აშკარა პროვოკაციების გამო აღმოსავლეთ ხმელთაშუა ზღვის რეგიონში. გერმანია, ესპანეთი და იტალია ანკარის ყველაზე გულმხურვალე დამცველებად გამოგვეცხადნენ, ხოლო საფრანგეთმა, საბერძნეთმა და კვიპროსმა ტრადიციულად უფრო მკაცრი პოზიცია გამოხატეს და თურქეთისთვის დარგობრივი სანქციების დაწესებაც მოითხოვეს. ამ პროცესებში ძალიან მნიშვნელოვანია იტალიის ფაქტორი. რომის ყურადღება ლიბიისკენაა მიმართული. იტალიის ენერგოკომპანია ენის იტალიის მთავრობა ფლობს. ის ქვეყნის ნავთობისა და გაზის სექტორის 45%-ს აკონტროლებს. ამას გარდა არის საბადოები ლიბიის იმ ტერიტორიაზე, რომელიც ქვეყნის გაეროს მიერ აღიარებული მთავრობის მიერ კონტროლირებად ტერიტორიაზეა. სწორედ აქ ემთხოვა თურქეთისა და იტალიის ინტერესები. ლიბიაში მოპოვებული ბუნებრივი აირი მთლიანად იტალიაში გადის. ევროპის სახალხო პარტიის თავმჯდომარე მანფრედ ვებერი სამიტის შედეგებით უკმაყოფილოა, თუმცა იმედი აქვს, რომ ერდოღანი თავის პოლიტიკას გადახედავს. თუ ასე არ მოხდა, ვებერი მიიჩნევს, რომ თურქეთს მარტში მკაცრი სანქციები უნდა დაუწესდეს. ევროკავშირის საბჭოს გადაწყვეტილება მნიშვნელოვანია, თუმცა საკმარისად მკაცრი არა. ვფიქრობ, ევროკავშირის სანდოობა საფრთხის ქვეშაა. აშკარაა, რომ გადაწყვეტილების ვერ მიღების პროცესი ევროკავშირის ფუნქციონირებას აფერხებს. გარკვეული წევრი ქვეყნები თავისი ეგოისტური ინდივიდუალური ინტერესების გათვალისწინებით მოქმედებენ და ხელს უშლიან ეფექტური გადაწყვეტილების მიღების პროცესს. თუ თურქეთმა ამჟამინდელი პოლიტიკა გააგრძელა, ბრიუსელი სანქციების ახალ ჩამონათვალს მარტში წარადგენს. ახლა კი ევროპელი ლიდერები კონსულტაციებისთვის ამერიკის ახალ პრეზიდენტს ელოდებიან.
სავარაუდოდ იმიტომ, რომ მასთან კოორდინაციით იმოქმედონ. Და სწორედ ამერიკის ახალ პრეზიდენტზე უნდა მოგიყვეთ. ამერიკის შეერთებულ შტატებში საარჩევნო კოლეგიამ საპრეზიდენტო არჩევნებში ჯო ბაიდენის გამარჯვება დაადასტურა. კალიფორნიის შტატში მან მოქმედ პრეზიდენტს დონალდ ტრამპს 5 მილიონი ხმით აჯობა. ამ გზით საარჩევნო კოლეგიის 270 ხმიანი ბარიერი გადალახა და არჩევნებში საბოლოო გამარჯვება მოიპოვა. მოქმედი პრეზიდენტი დონალდ ტრამპი არჩევნების შედეგებს კვლავ არ აღიარებს. საარჩევნო კოლეგიის წევრებმა საპრეზიდენტო არჩევნებში ჯო ბაიდენის გამარჯვება დაადასტურეს. ეს იყო ბოლო ეტაპი, რომელიც საბოლოოდ დაიკავეს პრეზიდენტის თანამდებობა. კენჯის ხრის მთავარი ეტაპი მას შემდეგ დადგა, რაც გასულ თვეს კალიფორნიის ამორჩეულმა 5 მილიონი ხმით ბაიდენის გამარჯვება დაადასტურა. ამით მან საარჩევნო კოლეგიის ხმათა 270-იან ნიშნული გადალახა, რომ არჩევნებში გამარჯვება მოეპოვებინა. ამ მომენტმა დამატებითი მნიშვნელობა შეძინა მიმდინარე წელს, ვინაიდან დონალდ ტრამპი არ აღიარებს არჩევნების აგებას. მოგვიანებით არჩეულმა პრეზიდენტმა, რომელსაც ხველა აწუხებს მოსახლეობას მიმართა. ჩვენ ხალხმა ხმა მივეცით. წმენამ ჩვენ ინსტიტუტების მიმართ გაამართლა. ჩვენი არჩევნების ერთიანობა დაურღვეველია. ახლა დროა, რომ გადავშალოთ შემდეგი ფურცელი, როგორც ეს ადრეც ყოფილა ჩვენს ისტორიაში. უნდა გავერთიანდეთ, რომ განვიკურნოთ. როგორც ამ საპრეზიდენტო კამპანიის დროს აღნიშნე, მე ვიქნები ყველა ამერიკელის პრეზიდენტი. ჩვენ ყველა ერთად უნდა დავდგეთ და ვიმუშაოთ, რომ ქვეყანაში სიმშვიდემ დაისადგუროს. ტრამპი არჩევნებთან დაკავშირებით მიღებულ გადაწყვეტილებას უარყოფს. მის აზრს იზიარებს მისი თანაპარტიელების საკმაოდ დიდი ნაწილიც. არჩევნებთან დაკავშირებით გამოწვეული დაძაბულობა გასულ უქმეებზე იყო ვაშინგტონშიც. ტრამპის მხარდამჭერებმა ძალადობრივი ქმედებებითა და შეძახილებით შეაჩერეთ ხმების მოპარვა საპროტესტო მსვლელობა გამართეს. Და კვლავ კორონავირუსი და ევროპა. პოლონეთში პანდემიის გამო დაწესებულ შეზღუდვებს ბიზნეს სფერო აპროტესტებს. სექტორის წარმომადგენელთა განცხადებით, მთავრობის ფინანსური დახმარება საკმარისი არაა და ისინი გაკოტრების პირას არიან. პოლონეთმა კორონავირუსის მეორე ტალღა მძიმედ გადაიტანა. ინფიცირებულთა რაოდენობამ ქვეყანაში მილიონს გადააჭარბა. კორონავირუსის წინააღმდეგ დაწესებული შეზღუდვების გასაპროტესტებლად პოლონეთში ბიზნესის მფლობელები გამოვიდნენ. მარეკ მოლინსკი ერთ-ერთია იმ ადამიანებს შორის, რომლებიც ამ შეზღუდვების გამო დაზარალდნენ. იგი რესტორნის მეპატრონეა. თავისი ბიზნესის შესანარჩუნებლად მას საკუთარი ბინის გაყიდვა მოუწია. ჯერ მარტში ჩავკეტეს, შემდეგ მხოლოდ სანახევროდ მოგცეს გახსნის უფლება. ახლა კი ისევ დახურეს რესტორნები. მთავრობა არც თანამშრომლების ხელფას გვინასხაურებს და არც დენის გადასახადის დაფარვაში გვეხმარება. რესტორნის შენახვა თვეში 22000 ევრო მიჩნდება. შემოსავალი კი საშუალოდ 3000 ევროა. მე ყველამდე ვალებში ვარ. აქციის მონაწილეები ამბობენ, რომ მთავრობის ფინანსური დახმარება საკმარისი არაა და ისინი ბაზარზე ვეღარ იარსებებენ. მთავრობა დახმარების პროგრამას დაგვპირდა, მაგრამ ის არაფრის მომცემია. შრომის სამინისტროსგან მხოლოდ 1000 ევრო მივიღე. ფინანსურ ექსპერტ მარცინ როჟკოვსკის ესმის, რატომაა ხალხი უკმაყოფილო. თუმცა განმარტავს, რომ მცირე თანხის მთელ მოსახლეობაზე გადანაწილებას მთავრობამ სამიზნე ჯგუფების დახმარება არჩია. მთავრობამ უერგო სიტუაციას და იმ სექტორებს ეხმარება, რომლებსაც ყველაზე მეტად უჭირთ. ექიმების განცხადებით, ნიღბის ტარება და ხალხმრავლობისგან თავისარიდება ვირუსის შესაკავებლად აუცილებელია. შეზღუდვები აუცილებელია, სანამ მოსახლეობა ვაქცინაციის საშუალებით იმუნიტეტს არ გამოიმუშავებს. ეს ალბათ შემოდგომას მოხდება. მანამდე მესამე ტალღა უნდა ავისილოთ თავიდან. მოგვეთით საშუალება, რომ განცხადებით მიმართოთ ევროკავშირს. გაკოტრებული ვარ. 53 წლის ვარ და მალე ხიდის ქვეშ მომიწევს ცხოვრება. Last week, despite the threats of Poland's veto, პოლონეთის წინააღმდეგობის მიუხედავად ევროკავშირმა საბოლოოდ დაამტკიცა ახალი ბიუჯეტი, რომელიც პანდემიით გამოწვეული ზარალის ანაზღაურებას ისახავს მიზნად. ევროპელი ბიზნესმენები სასწარკვეთილი არიან და მთავრობებისგან დახმარებას მოუთმენლად ელიან. რამდენიმე წუთში გიბრუნდებით, ასე რომ არ გადართოთ.
ეს არის ევრონიუს ჯორჯია და ამბები ამ საღამოს ეთერში ბრუნდებით. ესპანეთის დედაქალაქ მადრიდში 104 წლის პაციენტი კორონავირუსისგან განიკურნა. ის გრეგორიო მარანიონის სახელობის კლინიკაში მკურნალობდა და ამ კლინიკის დატოვებისას მან ყველა პაციენტს ჯანმრთელობა უსურვა. ესპანეთში დღემდე კორონავირუსის 1,700,000 ადამიანი დაინფიცირდა. გარდაიცვალა 48,000 ადამიანზე მეტი. ესპანეთი ევროპის მასშტაბით კორონავირუსით ერთ-ერთი ყველაზე მეტად დაზარალებული ქვეყანაა. ესპანეთის სამეფოს 104 წლის მოქალაქე ქალი კორონავირუსისგან გამოჯანმრთელდა. დედაქალაქ მადრიდში მდებარე კლინიკაში ექიმებმა, ექთმებმა და კლინიკის სხვა თანამშრომლებმა 104 წლის გამოჯანმრთელებული პაციენტი კლინიკიდან ტაშედ გამოაცილეს. კლინიკის დირექტორის განცხადებით, 104 წლის პაციენტმა კორონავირუსით ინფიცირების ფონზე მწვავე პნევმონიაც გადაიტანა. 104 წლის პაციენტი კორონავირუს 14 დღის მანძილზე ებრძოდა და გრეგორიო მარანიონის სახელობის კლინიკიდან გამოწერილი 4159 გამოჯანმრთელებული პაციენტია. პაციენტი 104 წლის არის. იგი მარტო ცხოვრობდა. იგი ნამდვილი მებრძოლია. გასულ წელს მან გრიპის ვირუსი დაამარცხა. წელს კი კორონავირუსის ფონზე პნევმონია. მკურნალობისას მას დამატებით ჯანგბადის მიწოდებაც კი არ დასჭირვებია. ჩვენ მხოლოდ და მხოლოდ მისი ასაკის მიზეზით ვნერვიულობდით. ჩვენ მისი გამოჯანმრთელება გვიხარია. მკურნალობისას ჩვენ ვიხილეთ პაციენტი, როგორ იბრუნებდა ცხოვრების ხალის. თავიდან ის საკმაოდ ცუდად გრძნობდა თავს, ცოტა საუბრობდა, მაგრამ მიუხედავად ამისა, ის მუდამ კეთილგანწყობილი იყო და მისი მკურნალობა ნამდვილად სასიამოვნო იყო. კლინიკის შენობის დატოვებისას პაციენტმა ყველას ჯანმრთელობა უსურვა. ბრაზილიაში კი საშობაო განწყობის ამაღლების მიზნით მყვინთავებმა სანტა კლაუსის როლი შეითავსეს და აკვარიუმში ზვიგენებისა და წყლის სხვა ბინადრების გამოსაკვებად შეცურეს. აკვარიუმის ვიზიტორებისთვის ეს ნამდვილად უჩვეულო სანახაობა იყო, თუმცა მათი თქმით რთული წლის დასასრულს მსგავსი ფაქტები იმედის მომცემია, რომ სულ მალე პანდემია დასრულდება. ზვიგენებთან ერთად ახლა უკვე სანტა კლაუსიც დაცურავს. მასთან ერთად ორი საშობაო ჯუჯა აკვარიუმის თანამშრომლებს შეუერთდა, რომლებიც ზვიგენებსა და სხვა ზღვის ცხოველებს კვებავდნენ. ეს წელი ყველასთვის ძალიან რთული იყო. ამიტომაც მოვედით, რომ ხალხს ბედნიერება მივანიჭოთ და საშობაო განწყობა ავუმაღლოთ. ბავშვებისთვის სანტა კლაუსის აკვარიუმში ხილვა მოულოდნელი იყო, თუმცა ამით ისინი კიდევ უფრო გამხიარულდნენ. მკვინთავები სანტა კლაუსის ფორმას იცვამენ და ამით საშობაო განწყობას გვიმაღლებენ, რაც ძალიან მნიშვნელოვანია, რადგან ძალიან სევდიანი წელიწადი გვქონდა. იმედია 2021 წელს პანდემია დასრულდება და ყველაფერი კარგად იქნება. მკვინთავები სანტა კლაუსის როლის შეთავსებას 25 დეკემბრამდე გააგრძელებენ. და გამოშვების ამ ნაწილის ბოლოს მოგიყვებით ერთი იდეის ირგვლივ გაერთიანების შესახებ, რომელმაც 2020 წელს 560,000 ლარს გაუკეთა მობილიზება. ეს თანხა სხვადასხვა დროს დაჭრილი ქართველი სამხედროების დახმარებისთვის იხარჯება. საუბარია კომპანია სილქნეტის ინიციატივით დაფუძნებულ დაჭრილ მებრძოლთა თანადგომის ფონდზე, რომლის ერთი წლის საქმიანობაც დღეს დიპლომატიური კორპუსისა და საქართველოს მთავრობის წარმომადგენლებს, ასევე სხვა მოწვეულ სტუმრებს გააცნეს. ეს საქველმოქმედო ფონდი 2018 წელს შეიქმნა. საქველმოქმედო ღონისძიების სახე ჰქონდა დღევანდელ ღონისძიებასაც. უკვე 3 წელია დაჭრილ მებრძოლთა თანადგომის ფონდი საქართველოს ჯარში მომსახურე ყველა დროის დაჭრილ მეომრებს ეხმარება. დღეს ფონდმა 2020 წელს განხორციელებული საქმიანობა შეაჯამა და დიპლომატიურ კორპუსსა და საქართველოს ხელისუფლების წარმომადგენლებს ინფორმაცია მიაწოდა. ჩვენთვის ყველაზე მთავარია, რომ ზუსტად ვაჩვენო ჩვენ დაჭრილ მებრძოლებს და მათ ოჯახებს, რომ ჩვენ მათზე ვზრუნავთ. მაგალითად, წელს 24 გადაუდებელი ოპერაცია გაკეთდა ჩვენ და თავდაცვის სამინისტროს ერთობლივი შემოწირულობის და შეგროვილი თანხის მეშვეობით. საზოგადოების ნებისმიერი წევრის მხარდაჭერა ძალიან მნიშვნელოვანია. ამას 300,000 იქნება თუ 300 ლარი და თუ გინდ 3 ლარი ნებისმიერი ჩვენთაგანი, რომელიც ჩვენი
ასე ვთქვათ, განწყობით, ჩვენი დამოკიდებულებით, მხარში დაუდგებით დაჭრილ მეომრებს და გამოხატავთ ჩვენ პატივისცემას მათ მიმართ, მე ვფიქრობ, რომ ეს ბევრად უფრო მნიშვნელოვანია. ფონდის დაარსება კომპანია სილქნეტის ინიციატივა იყო. მთავარი იდეა კი ერთი მიზნის გარშემო, კერძო სექტორის გაერთიანება. თავად სილქნეტი ფონდში ყოველწლიურად 300,000 ლარს რიცხავს. დაჭრილ მებრძოლთა თანადგომის ფონდს მუდმივად ეხმარება ბიზნეს სექტორი. ფონდმა ახალი შემოწირულობები პრეზენტაციის მიმდინარეობისასაც მიიღო. ასეთი ინიციატივების მნიშვნელობაზე კი დიპლომატიური კორპუსის წარმომადგენლებმა ისაუბრეს. ჩემთვის დიდი პატივია ასეთ მნიშვნელოვან ღონისძიებაზე დასწრება. მე მხარს ვუჭერი მხალხს, ვინც საკუთარი სიცოცხლე რისკის ქვეშ დააყენა იმისთვის, რომ საქართველოს უსაფრთხოება და ნატოს ინტერესები დაეცვა. ამიტომაც ამერიკის შეერთებული შტატებისთვის აქ ყოფნა ნამდვილად დიდი პატივია. მე მადლიერი ვარ, რომ ამ ღონისძიებაზე მომიწვიეს. ეს ძალიან მნიშვნელოვანია, რადგან მე საქართველოს შეარაღებული ძალების დიდი გულშემატკივარი ვარ და ვაფასებ ქართველი ჯარისკაცების მიერ ავღანეთში და ევროკავშირის მისიებისთვის შესრულებულ საქმიანობას. ეს ნამდვილად შთამბეჭდავია. დაჭრილ მებრძოლთა თანადგომის ფონდის ანგარიში სხვა სტუმრებთან ერთად საქართველოს პრეზიდენტმა და თავდაცვის მინისტრმაც მოისმინეს. ეს არის ძალიან კარგი მაგალითი საზოგადოებისთვის, რომ ყველაფერი ყოველთვის არ არის მხოლოდ სახელმწიფოზე დამოკიდებული, ძალიან ბევრი არის და ბევრიც გაკეთდა სხვათაშორის ბოლო პერიოდში ჩვენ თავდაცვის ძალების სამინისტროსგან. უკვე მეორედ მაქვს პატივი დავესწრო ამ საქველმოქმედო ღონისძიებას და მე მინდა განსაკუთრებულ მადლიერება გამოხატო ბატონი გიორგი რამიშვილის მიმართ და მისი მიერ დაფუძნებული ფონდის მიმართ, ასევე ყველა იმ ადამიანის მიმართ, რომლებიც საზოგადოების განსაკუთრებულად ღირსეული ნაწილის, ჩვენი დაჭრილ დაშავებული სამხედრო მოსამსახურეების მიმართ მხარდაჭერისა და თანადგომის საუკეთესო მაგალითს ქმნის. 2020 წლის განმავლობაში ფონდმა დაჭრილი მებრძოლების დასახმარებლად 560,000 ლარზე მეტი მოიზიდა. ჯარისკაცების დასახმარებლად ინიციატივის ავტორებს 2021 წელსაც დიდი გეგმები აქვთ. არ გადართოთ, განაგრძეთ ევრონიუს ჯორჯიას ყურება.